ამ სულელი მამალის საცივით არ გავიკეთე. ვერ მოვისვენებ. შენ აკიდენ აგინდა, გვერდეთი ჩაგიმტრიო. ეხლა სუსხო გეგმები მაქ. მომისმინე? ემე? ეხენი? კიდომ გავედე მოსვლა? გინახონ დაგიჩეჩქონ სხვირმირი. მაშინ სულელი ვიყავი და საკადვისათაზე დავისაჯე. ეხლა სუსხო ჭკუაზე ვარ. რაიო? არ მინი სოფელი რო ააშენე. ამ სოფლებს პატრონობა არ უნდა? ჯერ აქვს ამეტი? გავაერთიანოთ ეს სოფლები. შევქმნათ სახელმწიფო. დავალიქოთ ეს სამამულო. და გახდი ამ ქვეყნის პრეზიდენტი. ჰა! შენ მართლა დაჭკვიანებული ხარ. Да ваша унда, унда. Унда, унда. Аварай. რა ხდება ბიჭო აი? რა ამბავია ჩვენ თავს? მიწაიზრა თუ იცი? Sulla sedia di guardia. Delfi. ეხლა ნიგოზი ვიშოვოთ და კერკი იმრიელი საცივიც გავაკეთოთ. აი, ქვეყურ მუსაგებო! თქვენ მოღალატებებო! მაცადეთ! კიდო მოგეცანებით მე! მოგელანდებით! ეს მამალი სოდღა წაგბივა. ახლა ძაღლსეც ვიფიქოთ. ეს პრეზიდენტობა კარგი რამ ყოფილა. ამ ქვეყანას უპრეზიდენტოდ ხომ ვერ დავტოვებთ. მოდი წილი ვყაროთ. ან შენ იქნები პრეზიდენტი, ან მე. არა. რა არა კაცო? ეგრე არი ვარგებს. რა? მოდი ცოტა ხნით ჯერ სხვა იყოს. მივი ჩვენი ჯერის დადგება. ვინ სხვა? აი? ბებერია ბევრის არაფერი შეუძლია. თანაც ავტომატები ჩვენ აგვაგდა.
ემერე არ იყოს. მაი არა და სხვა იძგინა იგი იყოს. იყავი რა ჩვენი პრეზიდენტი. იყავი რა. სადღა შემიძლია. დავბერდი. ეგარე ფერი, ჩვენ აქ არა ვართ. აქ არა ვართ. ეთანაც, გვერდშიც ამოგედეგები. მარა! რა ვიცი. ურთულესი პრობლემა. ნახერამ ხლაპწყალები აქვს. არსამის ნისკარტი მაქვს. სადღა ნისკარტი. ჰერკულესის ფაფასაღავჭა. ეხლა ჩვენი პრეზიდენტი ეს არის. თავი დაუკარი. მიმსახურეთ ბატონო და ჩემზე ერთგული არავინ გეყოლებათ. ესენი. შეკარე, სეკარში. ახლა ეს ლოზუნგებიც მოაშორეთ აქედან. გამარჯობა, დათვო. სულ ასე დავდივარ და. იარე. ახლა ვკლათ. ახლა? ავაშენოთ, სოფელი. გამოიღვანეს, ბატიმრები. ხელში ბარი, ნიჩაბი მიესი და ამუშავე. ასე? ასე. ბებერიაო, ბევრიც აღარაფერი შეუძლიაო. ეს ვინ მოიხმანე? ახლა მე დათვს უნდა ვიახლო. მოველაპარაკო. ბიჭო, ასე მაინ მართლა აგვაშენებიებს სოფელს. Thank you.